ჩამოვიდა უცხოური კომპანია შენ ქვეყანაში, შენ იხდი ფულს რაღაცა მომსახურებაში, ხო? შენ უხდი ფულს იმ უცხოურ კომპანიას. იმ უცხოურმა კომპანიამ დაიქირავა სხვა ქვეყნის მოქალაქეები სამუშაოდ. შენი მოგება რა არის? ყველა შენ ხარჯზე აეწყო. შენ წააგე, შენ გადაიხადე ფული და ყველა დარჩა მოგებული შენ გარდა. აქ ეგ მოხდა, კაცო, რა გაგეკეთებინა შეგეძლო უყურე, აი ძალიან მარტივად რა. ქართული კომპანია ყოფილიყო, ბიზნესმენი ყოფილიყო ქართველი. ესეც ჩვენ გვაწყობს. დასაქმებულიც ქართველი ყოფილიყო და ჩვენ რომ გადავიხდიდით ამ მომსახურებაში, ის ფული რაც ჩვენ გადავიხადეთ, ისევ საქართველოს ბიუჯეტში და ჩვენ შიდა ბაზარში დატრიალდებოდა. ჩვენ როცა ასეთ იდიოტობას ვაკეთებთ, რომ ვიღაცას ბიზნესმენი ჩამოვიდა, მან ჩამოიყვანა სხვა ქვეყნის მოქალაქეები, ქართველი ვერ დასაქმდება, დაუწევს ფასებს, გააკოტრებს სხვა უფრო პატარა ქართულ კომპანიას, მერე როცა განთავისუფლდება ბაზარი, მერე ისევ დაარეგულირებს ფასებს როგორც უნდა. მარტივად რომ თქვათ, რა ხდება, საქართველოს არაფერი არ მოიგო. ხეირობს ყველა ჩვენი ქვეყნის გარდა.